ბეხო და რა ფსიჩო და ნადრამო. აი ფსიჩო ნადრამო და რა გება დადგებით აქ რა. ფსიჩო ნადრამო. აი რა ის აი საჩენო ადგილი რა დანარჩენი რა ხარ? დანარჩენი მოგავით. და მოუკას ნადრამო დანარჩენი. ყველა ხავ ვაფში ყველა. მანდარი იმენა მანდარი ან ჩარანი მოადგე ეს მაშინ წადით იმას პაუნისკენ წადით ჩვენ არ გდავრჩებით ალყაში მომწი ორი კაცი ამ იმას პაუნისკენ წადით ხოლმე მიდი ვარ უკილა გადგებიან ეს ხო კლოკვე მაინც ეს ჯერი არ უნდა დაინახოთ ო ასაკი დაინახა ისე ასე არ უნდა დაინახა აი უკან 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 გამოდით თქვენ იმას პაუზე იყავით რა იყავით არ დაინახო თუ რამეა ჩვენკენ გამოვიწევთ და ეს მოალი გამოსვალე კაი მოდიან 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 მოიცა იმეთკენ მიდიან არ მოდიან ხო ორი კაცი არავინ არ აქვს ორი კაცი არის გასწუბიან ო სამს გამოვიწევთ გამო ოთხი გადმოვიდი ტიკინა ნე სადაფა სამ ჩვენკენ წამოდით ჩვენკენ წამოდით გადმოდით ბიჭო ო მაი გად ჩვენკენ წამოდით მოდი ვარ. ჩო მოვიდი. ამ მომ მალ მალ მალ. Comment me please. მიშელე. უკენიდან მოდი ჯავენის ისვის. დაგერ. არაფრის დაგერ. არაფრის. აი ბიჭი. ვაი მე ბოდი. ოპა. ჩვენია. სკიბე. ისვის. დავეგეც მე აკალ. დაიდეს ამის დაკაცში. მე დაბოდი წინდა. აჩი. არჩერ სადაა? ყვევით. ოია. საღო. აი ეს. მე რა ხარ? საღო რა, აი ჩიბი დაადო. ვიტა რა გადავარჩინე. რა თქმა უნდა. აა. მაგრამ ისე რა, ლუკა. არცხი. დავდე მაცი ყოველ ჩერჩი. აი ესა ვისინ და ექსი, აი ექსი აქ. არავის, არა, დავდე მაცი. ტრაზექი. ეხა ის სამი კაცი ისევ იმ ადგილას ადი დანარჩენები აქ დარჩით. მიკა ჰაფაის თუ მიკა. დანარჩენები უკან უკან. აქ არის, აქ არის. სვანი უკან და ვინ არის მიო. სიჩო, წამო უკან უკან. გამორაშეს. ხო, მაშინ დარჩით ის სამი კაცი მან სენჩი დარჩით. წამოიდეთ. და ჩვენის პაუნისკენ წავიდეთ. ფარი ამოიღოე. ჩვენის პაუნისკენ დროზე. გამოიწონეთ. ჩვენის პაუნისკენ, ბიჭო. ჩვენის პაუნისკენ. აი დროსია, ეხა დარჩით და აქ ებრძოლებს. აი დარჩით და აქ ებრძოლებს. გაიგდეთ მაგ. მოდი. და შევა. როზე მოძრაობთ ბიჭო, სადა მიდიოდეთ და. ერთად ბიჭო, ერთად. მე რაღაც სხვა ის გაჩანიჩება მინდა და ვიმას. აი მოდი მექსა. ამოი ბიჭო, ფარე. ბიჭო. აი გოგონები არიან. თავრე ეს ორი რაუნდი. ბიჭო, ის დავშავე. დავშავე. რა თქვენ იმას? ვაფშე მარცხნივ დავხვდეთ არჩევნებს ზემო და რვავიდეთ. არა, ორდებია, წამოიხა მარჯვნიდა წამო, სადმინდი ხარ? მარჯვნიდა. ბიჭო. კარჩე, ის სამი კაცი დარჩით აი ამ ადგილას. აი დარჩით ის სამი კაცი, გაიგე? აი და ჩემი წავო. ფათაი. დანაჩები არ დაინახო. წამო, ბიჭო, რატო გაფასო? ცხელი როგორ ჩანს ნახე. აქ არის, კიდე არის. წამო, უკაცო. წამო, ერთათი იყავით, ბიჭო, რატო იშლები? აი, შენ არ ჩავლენი წოდგას და კლოკურ, წამო მეთქი, ბიჭო, მანდ. ნიდა, სად მიდიხარ, ბიჭო? თავიან ბაზაზე არიან. აჰა. აქ არიან, მოდი. მოდი, უკან, წამო. ეს აქ გადავხედე. ეს წამო, სწრაფად. აქ თარავინა. ამო საფაც სამ. აქ არიან ყველანი. შემატანო. კიბეებთან წამოდი, ჩემი გამარ. შტვირისად ხარ? ანანდა. ჩემი გამანა კიბე. არჩე ესე. ეხა კოდის გამარ. დავაჭრე ჩაები, ზოლეს ჩაი. ამო. აუ, თანამოდი აიღოთ ყველა ბიჭო. მიშელე, ჩაღოთე. ისინი ერთად მოძრაობენ. ბიჭო, ცუდი ადგეუნე, მარცხნივ გავხოთ და ზემოთ მოვიდე, რაჭერები უფრო кай იქნება რა. ალყაში ვიქნები. ჩვენ ვიშლებით მერე და ცუდად მივდივართ, ხო?
ხაუშა ეგრევე ჯობია რომ ერთი მარცხენა კიბეზე აუდეთ და მეორე მარცხენა და მარცხენა ვებძოლოთ ეგრევე რა იტრიალე როალე იმენ ერთი გასს ვერ მოუგალის შენ აი წამო მარცხნიმოში ეხა ისინი სხვა რაღაც ელოდები ბიჭო ვიტო ერთი მარცხ შემარცხნა ვიტო რატე შემარცხნიო და წამო ეგრევე ეგრევე ნიკა ნუ ხარ აი ხა წამო ჩვენ ესე არა მარცხნ წავედი მარცხნ ალა ერთობაშია ვიტო შემარცხნა რატე შემარცხნა და დავაიახ და ხვდეთ ეგრევე გამოგუშავე უკან იყური თუ გინდა შო არ არიანა ავიკავოთ მაშინ ეს ადგილები ერთი კაცი უკან დადექს ხო და ყოტე უკანი დექს თუ მე მოგუ ყოტე უკან წადი ო იქე თუ დადეკი და გითხარი ვინმე თუ მოვა მაგ იდექი მაგ კიდევ გავიჭყიტო ხო იყური რა უბრალოდ სალი თვალი გაყავი მე ორი დამალე მოიგნენ ო ყველა გადმოიწო ადე ვიტო სწორედ ჩადი ქოვით ხილა არ შე არ მოგაქციონ იქიდან არ ყველა ხა უკნა რა ვინ აღარა ერთი უკნა არჩერისა და არჩერის ახა თი უკნა მოდის უკან მაინც ნიშალე ერთი უკან შუშა გადი აქით გამოდი უკან ნიშალე კარო არა გადა სმიერძია და არჩერი დაკავებულია. ბიჭო, ვიშლები თო. იმენი ტიტულა. ნორდები ჩავა. აბა რა სიზაურნი, როკები გაზეა ერთი ფოტში. ვეგირები იყო გზა სხვა. აა, ეგირები ნა. აა, და არჩერს ან სულტანები. ეხა რა სულტანებია? ეხა ჩუჩია. ყველა უნდა მოვიგო. და შანსი არ ვარ. ყველას ვერ მოვიგებ. არჩეი ხა ერთად ვიმოძრავებ ყველამ რა. იმენ არ დაიშალოთ რომ ის არჩეი და უდგას და უსათავეს ეგ. ერთმანეთს ატოკლავთ. ეხა ჩავლნები დაყრაუნდა. ჩავლნები რითი დაყაროთ ეგ. ხო და ფარი და შეუტანოთ ხო შეიძლება მაგას ვიმოძრავებ. თუ პაკი. ო რა გამეშალე ჩემ. აა ჩვენ ნორდები არ ვართ თქო? აა ვარ. ეხა ვარ ნორდები, ეხა. ეხა ვარ. თუ პაკი? ო. აუ ჩახტა. მე ავიღე, მედანი გავიღებ იმას რა ქვია. მედანი გავიღებ სენოს და დაგიყრე ჯაოლინებს და 4 ხალს რა. მე წამოგიღებ ნაჯახს. ორივე დაგიყრე 4 ხალს და ყველა მოიტანე ხარ და ხლები რა. აუ როგორ გამოდის? ანუ 4-ს ამოვიღებთ, ფარიამდე 4 ფარი დაგჭირდება. მიხოთ რამდენი იქნება? მე წამოვიღებ ერთ ფარს. 4 მიხოთ აი იქნება. 4 რომ წამოიღეთ ერთ ფარებით. ორი ნაჯახი არჩერებზე. დასაგებ. 4 და ხმლები წამოიღეთ, კიდე ჩვენ რომ დავიჭიროთ. არჩერები ყავს? ო. მე და შემაჩე. ვიტო და შე არჩერები. აბა როგორ უნდა წამოიღო? აა. მოდი ნაჯახები წამოიღებითო. მაშინ ერთი ბაჭკა ისრები გამოდის. აჰო. დაიკიდე მე რა, ეს უფრო მაპი კი არა, 60-იერდი. ჩვენი ყავთ. უნდა გადავუარო ის ფსიქოლოგიური მომენტია. ჯერ უწერედის რა. გადაწერე. გათხოვართ, აბა რა. არ ვართ. გავხუდეთ. გავხუდეთ. აუნა გავხუდეთ, წეგან არ ეთამაშა უკვე. არა, კიდე უნდა გავხუდეთ. დაიწყო, დავა. ცეცხლი წელი კიდევა უტო. არა, დმაო, მე არ მეკიდე. ნიკა ცხელი ყორა და გაიწყო, 4 ჯაული წამოიღე. არები და ხლავი არ დაგავ. ო, მაუსი მიჭერა. აუ, მე ნახე რა ჩან, როგორ გავშლი. კაი, რესატი. და ბალი მე ხო გწურინე რა უნდა წამოვიღო. მე წამოვიღე ერთი ნაჯახი. მეც. ო, როგორ წყიალებს ხმალი. ნიკა ჯაულნე. ხიდან მეც მეხარ. რა გიხარო და ვიწყიალებს. ო რა მწყიალებს. რომ წყიალებს, წყიალებს. შეგიძლია გა. დავი მარცხი ყველა ხო? მიხავ ხა ეს ფარი.
ჩომალა მასში წავიდი ჩამარი ნაჯახებია მასში წავიდი ჯაველი მყოლას ისე ფარი არ ამაქვს და რა ვიცი საბუნში არა გქარ მანდა ყოლა მანდა ბიჭო ვაიმე აუ დაარა შეშ აი წეცა ერთი წამი და ოფიცი აჩვენი არის გამონ თუკა გამონ აი ვაშკაცი თუკა გამონ ცხენი ცხენი უკან გამოდი ბიჭო არჩელი ზევით ხილოთ ჩემი არ მოგამარტო უკან ჩავოლით კაროჩი წამოდით გამოდით გამოდი კიბე მიადგით ორ მაგაცვა არჩელი ორი ის არის არჩელი ორ ჯავლინი გავარტე იმას ეხა ადით არჩელს ისველეთ ორი კაცი და ჩემი სენ ამოვიდა აქ სამი კაცი დავა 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 ცხენი მაგრა და ნიკაუკა ნიკაუკა ბიჭო ის ფარი აი ავანადგურო თუმბა რა იმუშავე აი შოუ სწავლობ ბიჭო ერთი წამი გაჩუმით ბიჭო ფარი ეცადეთ რომ მაქსიმალურად დაიცვათ თავი რა ფარი წამოიღო ჩერები ვიზავთ რამის ფარი წამოიღო ფარი არ ხდება მე ისე გამოვიდა დამიწო ფარი არ არის ფარი მემართ ო აჰა რა უშარა ფარი შემო ისე ვიცი ო ბიჭო სული მომეცი რა და დამო მალე რამუნა აი უხლოდე ხვალიც არა გადავა არაფერი წამოიღეთ მაგრები ხა ძან უხლო და უფაროდა აი აჩნაში და თუ არ შეიძლება დამიგდე რა ბიჭო აი ერთად ერთად ვიყო ბიჭო ერთად წამოიღე მაგრები ოჩი მაჯურიდან წამ. მაჯურიდან და არ გვინეს ტაქტიკა. წამ, ბიჭო, რატო მიდი? ჩვენის ჩვენ შეიძლება ჩვენის მაო. ბიჭო, რა ხარია? რა ხარია? და შეუვარდი. ეს ის ისურს დაიჭრა. გადაუარე. ერთი პაჩკა ჯავლინებია ბაზარში. გავიდე. გამოტარეთ რა ვესროლო, გაიწიეთ, შეხუჭთ. ცოტათ არ მოგა. აუ, ჩემი არმა გამარტო თავში შავო. დავა შევიდე, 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 მალე შევიდე. შევიდე. ცხენი უკან. იზუნი. იზუნი. უკან არჩევი. არჩევი უკან. გაიხარეთ, მაგრამ ხარ წამოიღეთ რა. ფილა ხავაც. ეხა ცულა დავიწყეთ, აი ცულა დავიწყეთ რა ხარა. ბიჭო, ჯინ, თუ ვიწაოდი და მე მაჩუჭი რა, აზრი აღარ აქვს, რომ ვიბინოთ ეგრეთ, რომ ცულ ადგილებში ხვდებით მე ძალიან. სასაფლაო დავიკავოთ. სასაფლაო დავიკავოთ, ვიდიგეთ იქ და დროშებს დავალოცოთ რა. აუ, ხარს აღარ არის აღარ ვაცხებ. ხარ არ არის. დავა დავა. მიდი არა მაქარი. საფლო იქ დაარი და. მიქავ ხაფარი. ფარი პეხოტას ყველა. მალე მალე მალე. ეს წამოიღოს ორი ფარი რა. მე სულ ორი ჯამ. კი არა პეხოტამ წამოიღოს სამი. ნახევარი მარცხნივ დადე კიდე ერთი არჩი ზევით ნახევარი მარჯვნივ. გავაკეთოთ ორი შემოსასვლელი და დავედოთ დროშებს. კიდე ვიქარი ანალექს წევანსაც. ვიცი ხო ცხენი არ ჩვენ ბაზაზე. გაიძახეთ. რატი ეს როლი? მოდიან მარჯვ, ჩვენი ბაზა და მოდიან. ნუ ეს ეს ვინა ბიჭო? გავარ ყველა ყველა დაწევ ჯავალი. ერთი არჩერი ნიჯალეთ. აი, რა გიქნა? ერთი არჩერი ჩვენ ბაზაზე. ეს როლი, რატო ეს როლი? ჯავალინებს რა, ასაღომი და დაჭერე. კიბი აძლევს ჯავალინებს. კი გა. ერთი კაც დაჭერა სატო. და სამი ის. სამაიო რამდენი ჯავალინი აქვს ხეხი? ჩვენ კი ეროჭი. ეს როლი რატი ცხინს რა? აა, ვერავის ხედავ ფარიანების გაზავ, მაგაზე არ დავხარკე. აუ, ის არის შერჩაძევით. გილად! ვა, ხარჩერიო. ნიკა, ჩამოდი ქვემოთ, ეხა რატო ფარიანები? ერთი ბერთა და რუსი უნდა, მართალი ხარ, ეგ არაფერი და არ აუშავს. გილად. დაინახე. მოხდა ერთ თავში. თავისია მომვარდა.
კი გაჭაული მე არა შეკრებილი გავარტყავ ეხავე რაცა მე ვიყავ გეფარებოდი ჯერეს ჩაულის ისინი კრიფავენ ჩვენ აქეთ კრიფავს ცხენს მოხდა დავიდე ეთაყავდი წამო მარცხ გადავიდეთ მარჯვენს უყავს მარცხ გადავიდეთ თუ ვიტო შენ დარჩიზევით ბოკა მაგას უკნე დაგველოდეთ იქ ვიცა დაგველოდეთ არ მეკვიდეთ там чкар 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 უნდა მიუსო ჩარ ერთი არის ძო გადე მოდი აქ ბიჭო ვინ გარბის იქით მარტო მოდი მოდი მე ვარ ხავიანტი სპაუნი დამბესრობა არა უშევს კაცო იყოს არა დაიგი ნუმერ ვიხარ ხომ მე მარტო არასოდეს არ გაიქცე მარტო ხელბა აი მე მალი სადა ბიჭოლე ჰე ბიჭო აი მე კოტე ისე გადავალე. ჩვენია. იქ ერთი არჩერია. არ მოკვდეთ, არ მოკვდეთ, არ მოკვდეთ. ერთი კაცია ცოცხალი ბიჭო. ხო და ბიჭო არ მოკვდნენ, აპგრეიდი გა. ფარი წამოიღეთ რა, ფარი წამოიღეთ. ეს ეს ფარი ვინ მაიღეთ? აპგრეიდი, აპგრეიდი. ჩავლე მე მომაქვს, აპგრეიდი გააკეთე. ხო რაუნდია? ხარდაგდ ხმალი ხმალი გდიო ფარი ვინმეს არა გაგო აი მოიცე ხმალი ხმალი დავა მარცხი მოდია გრეიდა ისე მოხდას წამო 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 მარცხი გაუდა მოდი იმეს მე იმეს იმეს მე აკარიან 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 მარცხი არჩერი ბიჭო მოდი ფიჩინი ჩემოდი სადმე დიხარ მოიცადე შე შეყველა შედი ჩინი ჩინი არჩერი მოკარი ბიჭო ჩინი ჩინი ბიჭო მოუვიდრე ნახი წამოდი ხო там гаукнулся шелцию ну и савалида ковида ушёл коте сей уши танго ისეთი ვაჭედე. ბიჭო, ეს 4-0 არ უნდა იყოს არც ერთ ვარიანტში თო. ნუ ის 4 რო არ წავიდეს მოვიგინე. 4-0 როგორ წააგეს? 10 დებს. ალბათ ყველა სუსტი ნაკრებია. რა არ ბიჭო, ყველა სუსტი ნაკრებია. წინა წელსაც ჯგუფურიდან გავიდა რა, სუსტი ნაკრები. სუსტი. იტალიას მოუგეს, ბიჭო, რა არ სუსტი ნაკრები, ბიჭო არა ხარში. გავედით. იტალიანო? არა. მოვალმე. მე ვიფაგე.